პირველად გამოუწერე დათის ამაზონიდან რაღაცეები და გავხსნათ ახლავე. აბა. აი. ამათ კეთებას სწავლობს ეხლა, ამათ აწყობას და გამოადგება. მოიცადე ერთი წუთი, ა? რომელი მოგწონს? აიგე. ე. დათის ძალიან უყვარს რაღაცების ტრიალი და ამიტომ გამოვიწერე ეს, რომ საჭეს დაატრიალებს მეთქი. ხარისხები ხო, კაი რაღაცები. აი ნახე. აუ რა საყვარელია. მამა ნახე. შემოიწიეთ. ხო, ხა. მოეწონება ხო? ნახე მამა ეს აღარ გვინდა. ეს არის ჭურჭელი, რომელიც გამოვიწერე კოვზის ხათრით, იმიტომ რომ ამ კოვზს ყველგან ვეძებდი საქართველოში და ვერსად ვშოულობდი. აი ეს არის აი ფაფა რო თავისით ჭამოს, ან იოგურტი რაღაცა ის აქ რომ დავუსხამ, თავისით რომ ამოურიოს. ესეთ მინდოდა და საქართველოში აფთიაქებში რა ვიცი ვერსად ვერ ვნახეთ. ხო, მთლიანი ნაკრები არის ორი ცალი თან და რა ღირდა 13 დოლარი თუ რაღაცა. ესეთი სამგანყოფილებიანი თეფში, თავისი დასაკრავებით, ჭიქა აქვს, აქვს ჩანგალი, ესეც ასეთი ბავშვმა რო კარგად მოკიდოს ხელი და აი აქ ბარი კოვზი. ასეთივე არის მეორეც, ესეთი მუქი ფერის. Panda Ear ესე აწერია ამ ბრენდს. დაგიწერთ კოდს თუ როგორც ხდება Amazon-ზე ძებნა. ვინც ეხლა იწყებთ პატარების თვითკვება, ან უკვე დაწყებული გაქვთ, მაგრამ მსგავსი კოვზები გჭირდებათ, გირჩევთ ნამდვილად. ეს სათამაშოებიც ძალიან მოგვეწონა. დათო ძალიან დაინტერესებულია მანქანებით და მე მგონი ნაადრევად ისწავლის ტარებას, ჰა?